მოკლედ, ურთიერთობები არის ძალიან ჩახლართული. ხო და ჩემი რჩევა, მეგობრებო, არასდროს არ იტიროთ მამაკაცის გამო, იმიტომ რომ ეგ არ ღირს და არასდროს საკუთარი თავი ეგეთ მდგომარეობაში არ ჩააგდოთ ვიღაცის გამო, რომელმაც არ დაგაფასათ და რომელიც არ გაფასებთ. ხო და საკუთარი თავი არასდროს არ დაკარგოთ. მაგრამ ყოველი ურთიერთობა, მეგობართან იქნება ეს, თუ იქნება ურთიერთობა ბიჭთან, მამაკაცთან, ეს ყველაფერი რაღაცას გასწავლით, გუსვლით, საკუთარ თავს უფრო მეტად გაპოვინებთ. ხო და ყოველთვის ნეგატიურად მაინც არ უნდა მიიღო პირიქით. მგონია რომ ეგ ყველაფერი ძალიან გეხმარება საკუთარ თავში ჩაღრმავებაში, რაღაცეების აღმოჩენაში, საკუთარი თავდაჯერებულობის გაზრდაშიც. ხო და საკუთარ თავს რაღაცნაირად გაპოვნინებთ. უფრო მეტად გადააფასებთ რაღაცეებს, ხვდებით ვინ არიან თქვენს ცხოვრებაში მნიშვნელოვანი ადამიანები, გაპოვნინებთ საკუთარ თავს, რა გიყვართ, რა მოგწონთ.